Fu! Căreule! Fu, căreule! Căreule! Sinamdulesh es qualaperi imitatsia. Soret asias tsavlian kinologebi zaglebs patronis datsvas. Jer brzanebas elodeba. Tavdamsxmels manamdi ar gaushebs, sanam patroni aretqis. Ორი წლის ბესტი მოლინუას ჯიშია. მოდარაჯის და დამცველის ინსტინქტის მქონე ცხოველი ხშირად თავდაცვის სპეციალური სამსახურის ერთგული თანამშრომელია. საქართველოს ღია კლასის ჩემპიონი ძაღლი ბესტი დაცვითი საყარაულო ფუნქციის შესრულებას სწავლობს, იმისთვის რომ მომავალში პატრონი ყველანაირი საფრთხისგან დაიცვას. Რაც გაჩვენეთ, ეს იყო ბოროტ მოქმედის თავდასხმის დაკავება განიარაღება. Am procesul monotilion, dar atunci când ai să ceni o persoană negobare, razut și stau le baro, da, caos, ganiara gos, da, guehmaros, ai am să și roibi să ați le bași. Ese ti doni sortuna, gamoi, eneba, holot, specialuri, sam sa hure bisatui, se șeile bai, cu es iurdul, tva sa zrisit, cu es tacuti obiecti, sam sa hure, cu es pirat, dacua zi, au anili, pirou neba. Erdi? Centa? Tajiki? Ajuze! Mankanashi! Raze! Oșa! Ce-i? Where? Tajiki? Lucy და Besti ორმაგი თავდაცვით ფუნქციას ითვისებენ. Სრულად მუშაობას სწავლობენ და თავდამსხმელს ერთდროულად აკავებენ. Კინოლოგი არკადი ასოიანი სპეციალურ ფორმაში გამოეწყო. Სპეციალურად ბევრი ნაჭრებითა და ბამბებით შეკერილი აღჭურვილობა მას ძაღლის ნაკბენების განიცავს. Ეს არის ბელგიური ნაგაზი, ეგ წოდებული მალინუა დაჯექი. Გამოიყენება უფრო სპეც სამსახურებში, საერთოდ ეს სპეც ძაღლია უფრო. Არის ძალიან გიპერაქტიური. Იწვრთნება ძალიან ადვილად. Ანუ სუმუშაობა უნდა ამ ძაღლს, ანუ თვალებში გიყურებს, მასწავლე, მასწავლე. Მე ესეთი წარმოდგენა მაქვს ამ ძაღლზე, როგორც კინოლოგი. Მე ვიძახი, რომ აი ვისაც დრო აქვს და ვისაც წესების ძაღლი, მე ვისაც უნდა პირადი მცველი, უნდა ყავდეთ აი ესეთი ძაღლი, ბელგიური ნაგაზი. Ეს არის ორი წლის, გაწუხნილია პირად დაცვაზე, სახლის დაცვაზე, მანქანის დაცვაზე და ასე შემდეგ. Კინოლოგები დავით ოდიკაძე და გიორგი არიხანოვი ძაღლებს ვარჯიშებს უტარებენ იმისთვის, რომ მოლინუების ინსტინქტები განავითარონ. Სპეციალური ინდივიდუალური კურსი გერმანულმა ნაგაზმაც გაიარა, რომელიც ბრძანებას უკვე სრულყოფილად ასრულებს. ესაა ჩემი მოწაფე, რომელსაც ვდი 4 თვიდან, ეხლა არის 20 ნახევრის. Არის გაწუხნილი პირად დაცვაზე. Და ეხლა შემოგთავაზეთ, როგორ იცავს პატრონს. Dar o gura că te sacuanas. Sani, adic, modi, modi, ce? Stec? Ce-mi te? Cai, modi? Modi, modi, cicara, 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 cicara. Cicara, cicara, poci, așa modi? Gverdit, tajiki. Sani, modi, gverdit. Gverdit, poci, hai, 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 hai. Stec? Ce-mi te? Modi, tabrundi. Stec, tajiki. Poci, așa. Ițoțe? Poci, așa, ițoțe? Modi, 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 modi. Odi, it's poțișa, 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 argi bici. David Hodikadze expert kinologia. 17 წელია ძაღლების სხვადასხვა ჯიშს იკვლევს. Ბრძანებებს ასწავლის და მიიჩნევს, რომ ნებისმიერი სახეობის ცხოველის გაწვრთნას ინდივიდუალური მიდგომა სჭირდება. Ძირითადი ბრძანებების შესრულება მნიშვნელოვანია ცხოველის კეთილდღეობისთვის და დისციპლინისთვის. Ბრძანების შესრულებას გადიან დობერმანი სანი და ჰასკი სახელად გრეი. Zdek, ideki, hoće. Brzaneba zdek. Ez gamoixateba imaši da saqiroebs im shemtkhovashi, rodesats miudivart kuchashi, ai socializatsiur gzas gavdivart, sadme nebismier barriers gadaulakhat daushat mankanebtan, ro una gadavide gjuaredinze, ro ubzano zaxs gavcherdet, kho, sanam shuknishani ainteba, sanam mankanebi ar gachirdeba, ro იცოდეს ბრძანებას დეკ, რათა არ გადალახოს ჩემზე წინ არ გაიქცეს და მანქანამ არ დაარტყოს. დამელოდე. ბრძანება დამელოდე. Ეს ისწავლება და საჭიროებს იმ შემთხვევაში, როდესაც აი დაუშვათ, სადაც ის თასმას დაუდებ ქუჩაში, იქ არის მისი ადგილზე. Ადგილი უბრალოდ, ნუ ადგილზე ვიძახით ხოლმე ჩვენ, როდესაც უდებ თასმას.
Da, damelode, rat cum am da, și gizliat, mi-a zahot situa damelode, rat aici des, ihos lodinis regim și da, ușa ce udiuart magazia și ce udiuine tragața producția, da, am udiuart zahli, cu teba adgil. Magazia scoari, gat, nu sunt scoari, am zahda și gulis hmeba. S-a pitfarișus, gada ce ua da, mi ce ua garet, ragat se biru arta hrnas, da, store, cu tremi, ce store mi martuleba, gat, ufna și gulis hmeba, brzane bitile, te bișes ruleba. Ai așa tunda tega rugăciune dăci kitate că lodini da așa șem de kikos disciplinire bule. Kinologebis tsavlebis kursi amtkiceps rom tsaghli nebismier situatsiaši patronis ertkulia. Stori tsavleba mati instinktebis ganvitarebaši da potentsialis gamovlenaši ekhmareba.